მან იყიდა. მეორე გასული. მე მეორე მეუღლეს ვიყიდა. მაგაროზე მუშაობს ხო ეს? ეს თბილისში. თბილისში. ბებოს ბანანი უნდა აჩუქო. ეს ბებო არის თქვენი. მე არა, შენ გეხუტუნე, მე თვითონ მოგიტან კამპეტებს გენაცვალე. ბებო როგორ გამოგართმეს მაგას? იმას აზლებდა დენაშა. მე თქვი თქვენ გიზარდეთ ბებო. არავისთვის არ მიუცი ამას რა. გამოართ, გეხარდება. მე შენ გეხუტუნე მე. შენ ხელა რამდენი წლის ხარ შენ? სამი. ახდება. მე მყავს 6 წლის, ახლა ველოდები ამოვა ქალაქიდან. პატარა ალექსანდრე. ბაღში დადის ჯერ, როგორ სკოლაში არ მიგვიყვანია. შენ რამდენი ხარ განათლება? შენი ტოლია ალექსანდრე ბიჭო. შენ დადიხარ ხო სკოლაში? ის ოქტომბერშია დაბადებული და არ მიიყვანეს წელს. უი. ეს იმაში აპრილში დაბადებული. ხო, და იმიტომ. პატარა ფიქრე გულსყავს ხოლმე ხანდა. შეგიძლიათ მიირთვათ. მაიმე მადლობა გაიხარეთ. თქვენც მიირთვით. კბილად იყავით. მადლობ, გაიხარეთ. მრავალშობა ახაწრეს და ეს არის თუ ჯანმრთელად და კარგად იყავით. გაიხარეთ თქვენც ასე. მოგეშინი, არ შეგეშინდეს არა. ეს რასაყვარია ბიჭო. ეს რასაყვარია. გეთამაშები. არა, მაგაზე დიდი არ იზრდება. ხო, ეს ასეთი არის კაი თემური. საყვარელი. თან რასაყვარელი ნახე რა ქლა ხდება. ვარჯიშობს ალბათ. ჰეი! შეუღრინა. ცივა ბიჭო. შეგიღრინა დე. ილია ნასკები არ გაცვია? გაცვია, გაცვია. ძალიან კაცი რა. თქვენ არ მიირთვეთ ხალხო. არა. არ დაგილესა, ბევრი დაგესა. აგე რა სალიწრე მოისახლა. მე მაგას დალიე და მიირთვე. ბარბარე რა ქენს? ჯიბეს შეილაგე? მომე ბიჭო ხელში. რა გინდა მამული? ახლა ისეთ საფორი. ის დასახურება ნახე.